Hello boys and the girls. დღეს რაღაცა უნდა შეგისრულოთ. ესე თემა. მოკლედ რა გადაგორჩენს? რა გადაგორჩენს? რა გადაგორჩენს და ეхლავა get with rats გადაგორჩენს. მოდი ახლა ვეცები რომ ვიმღერო. Hm. You never know how much I love you. You never know how much I care. when you put your arms around me, i get a fever that's so hard to bear you give me fever, fever. when you kiss me, fever, when you tall me tired, fever. in the morning, fever, at the oars, through the night, romeo loves juliet. juliet, she sings a play. she. feel the same di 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 makle etik sit with mom giralia ar var megobreo makro ragatses tsdilob khome ra gada gwarchens da chven gada gwarchens rasas khriste gopne moda siqvaruli modi esiti ragatsa o tvkat ra gavtishav akhla amas romeo i lost you lient juliet la she say feel the same He they romeo loved juliet juliet she feel the same when he when he puts his arms around her he said juliet baby you are my flame you give me fever fever when he kiss me fever on a tongue he tell you mm get -hmm. a t-shirt what ერთი სიტყვით, ჩვენ გადაგურჩენს ერთმანეთის სიყვარული, მე გთხოვ, არ गेუბნებოდით იმას. twin flame-ებზე, dual soul-ებზე და group soul-ებზე რომ მოგიყევით. ერთი სიტყვით, ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ჩვენ გადავიდეთ ახალ დროში. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ეს მე-12 საუკუნეში ეცადნენ ამას მაგრამ ვერ მიაღწიეს მეგობრებო რატომღაც მაინც ჩაウშხამდათ რაღაცა რა აი ბოროტი ის რო არის ხო იცი ბოროტი დედინაცვალი რომ ჩაウშხამავს პირდაპირ თამარი რატომ გარდაიცვალა თუ იცით მოდი გეტყვით მაგასაც თამარის რა მოკლავდა თუ არა პირდაპირ თავში აიყო დიდი სიყვარულის ამბები რა და ეს მეტოქე რომელიც თამარს ეცილებოდა უბრალოდ ერთი დიდი დიდი რომანი ჰქონდა თამარს რა და ეხლა ისე არ გაიგოთ რომ რაღაცა ცუდად აკეთებდა მაგრამ აიხლა გეტყვით რა აი რა იყო რა ის ხაჯი ხაჯი რო იყო იქ მე არ ვიხსვი ჯერ იმის ახელს არ გამამხელთერად ვინ იყო ეს ხაჯი ამ ხაჯმა ყველაფერი ეცადა იმისათვის რომ თამარი მოეშორებინა რა именно, потому что ис его мис твис конкуренти. Twin Flame-ებში издга როგორც Мурманის ეკალი ერთი სიტყვით, да, და ეს Мурманის ეკალი იმდენი ეჩალეჯა ამ თამარს, ბოლოს და და დაასਨੇულა. როგორი რაღაც იყო, იცით მეგობრებო, თამარი ახლა რო განიღილეს ექიმებმა, როგორი გარდაიცვალა თამარი, აა შექი მმ სავარაუდოდ ქონდა მას საშუალოს განს ყელი სიმსივნე. და ეს საშუალოს განს ყელი სიმსივნე წაუვიდა ფილტვებში, აუვიდა და შემდეგ ძალიან დაელმდა, ਵღარც დადიოდა ბოლოს და აა ბოლო ორი თვე პრინციპში წოლიარე იყო რა თამარი და ა საიდან მოდიოდა ეს ყველაფერი, ნუ სისხს ახველებდა უკვე ბოლოს რა და ისე თუდათი იყო. ა ეს ყველაფერი მე რომ ჩავუღრმავდი, რა მოხდა? და რის ნიადაგზე შესაძლებელი იყო? აი ეს ამბავი რომ თამარი რა დაასნეულებდა იმას წვინდანი იყო პირდაპირ. რა ვერაფერი ვერ მოერეო და გარდა ერთისა რა, ჯადოსი რა. თამარი იყო ჯადოთი მოშხამული. ანუ მასე იმოქმედა ჯადოს ზალა. ხოდა სწორედ ეგ არის ჯადოს ზალა მოქმედებს პირველი რაცი ჭდება, სიმსიმნეი ჭდება. იცოდეთ ეგ რა. ხოდა მოკლედ ერთი სიტყვით პირდაპირ የማይმანიშნებელია სადიჭდება ჯადო, სადიჭდება პრობლემა, სადაცი ჭდება, ის არის სიგნალი იმისა, რომ აი ისიყო პრობლემა. აა რაიყო პრობლემა? ესე იგი, სასქესო ორგანოდან რო დაიწყო საშვილოსნოა, საშვილოსნო არის ქალური აა ენერგია, ქალური ენერგიიდან ესე იგი გამოდის იქიდან გამომდინარე რომ მასში ქალური ენერგიის დიდი რაოდენობა ანუ დარგოული იყო, ქალური ენერგიის დიდი რაოდენობა იყო დარგოული და პირდაპირ ჩანს კიდევაც რომ დაარქواس მეფე და არა დედოფალი და აქ კიდე მაგას დიდი მნიშვნელობები აქვს ეზოთერული თვალსაზრისით და, როდესაც თამარი უკვე დასნეულდა, ანუ თავისი twin flame-ის აა ესეთი როგორ გითხრა twin flame-ი ხომ, იგიცაა ახსენი, ბევრი ვიცაઉgre ტუპის სულის ენერგია დაიბლოკა, იქ უკვე თამარს უკან დაარტყა ამ ენერგიამ და მოკლედ ერთის თქვით და დააგდო რა. და ეს ენერგია, რომელიც აღარ გაედინებოდა, იმიტომ რომ იქ რაღაცა მოხდა, იქ ჩარევა მოხდა მესამე მესამე ზალის ჩარევა მოხდა, რომელიც თავისთავად ეჭიანობდა იმპირზე რა და იმასაც იმ იმ ჯადოქარსაც ევასებოდა ეს ტიპი, ვისაც ვინც იყო თამარის მეორე ნახევარი, იმ თვალსაზის ტყუპისული, არა დუალორისული, არა ტყუპისული და მოკლედ ერთი სიტყვით მოხდა ისე რომ დააგდო თამარი და болос тамарვა ხელი чайი იქნება რა. დავაით დაახვიეთ აქედანო რა. უკაცრავად რა, ესე რომ საუბრობ, მაგრამ ეცოტა ისე რა, ლოკა აი ესე ვისაუბროთ რა, ცოტა მოშウェブულად რა, არ გვინდა ეს დაძგმული რაღაცეები და თავდაჭერა და ეს კოსტუმის ჩაცმები და რა висаупрутра, როგორც არის სიცოცხლე, ისე ვისაუბრეთ. ძალიან შეუولებია თავისუფლად, როგორც იყო, როგორც შეიძლება ყופי იყო და ასე შეიძლება ჩემი მოსაზრებები, ახლა მე არ ვიძახი, რომ 100%-ით ესე იყო რეალობა, სხვა რამეა შეიძლება, არა? ანუ ხომ ხდებით, რაზეც მაგ საუბარი. აქ არის უამრავი რამდენი თავიც არის, იმდენი რეალობა არსებობს და იმდენ რეალობაში ყველა ეს რეალობა აა ა იმ რეალობას აქვს უფლება რომ იარსებოს ხდებით რაშია საქმე აქ არის აუცილებელი რომ ის ვერსია რასაც მეყვები ზუსტად 1.1-ი იყოს არ არის აუცილებელი მაგრამ შესაძლებელია ზუსტად 1.1-ი 1.1-ს თ ხევდეს ხდებით აქ მრავალი თავი არსებობს ურავალთავს თავისი მოსაზრება აქვს თავისი სივrsია თავისი სამყარო აქვს თავისი განზომილება აქვს მას აქვს სრული უფლება რომ იარსებოს ასევე ჩემს მოსაზრებასაც ასე ჩემს ა პორტალსაც აქვს უფლება, სრული უფლება იმის რომ მიარსებოს. ეხლა რა მოხდა? თამარის თამარის საჩი რატომ chainId-ია ხელი თამარმა? იმიტომ chain-ია თამარმა ხელი რომ მიუტევა. იმ ადამიანს მიუტევა, რომელმაც ეს chain-ს დაარტყა. ანუ ნახე, ა იმ ჯადოქარმა არ ვახსენებ ვინ არის ეს ჯადოქარი, ჯერ საიდუმლოდ დავიტოვოთ. ახლო პერია თამარის. ამ ჯადოქარმა მოკリット ყველაფერი იჩალი ჩა იმისათვის, რომ გაучნობიერებლად, მაგრამ თვითონ მეレー ნანობს კიდევაც ამას. მმ თამარმა იწოდა, რასაც აკეთებს და ვინც აკეთებს და როგორი ჩარევა მოხდა და ასე შემდეგ ყველაფერი იწოდა, მაგრამ თამარი რომ წასულიყო მის ძინა აღდეგ, მაშინ ის უნდა მოეკლა ხომ დები? და არ არ უნდა და ეს თამარს. ამიტომ თამარმა მას მიუტევა აპათია და დატოვა. ნუ იმის გამო ყველაფერი დატოვა რა. აი ხო რა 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 არის აქ მნიშვნელოვანი რომ მ რატომ გავიმარჯვებთ და რითი გავიმარჯვებთ იცით მეგობრებო სიყვარულით გავიმარჯვებთ როგორც კი თამარმა გადაწყვიტა ეს თავისი გადაწყვეტილება მიიღო ანუ ეს თავისი აზრი თავის მნიშვნელობა თავი თავში გადაჭრიტელება მიიღო იმისა რომ ოკეი თქვენი იყოს ეს ყველაფერი ითამაშეთ როგორც კი და მე пас მე წავედი გავიდა მაგრამ აქ აირია ყველაფერი აი იმ წუთში როგორი თამარმა იმიტომ გაასაიდუნა თავიში ცხეული თამარმა იწოდა თამარი ჭახედული იყო ყველ nơi მაგიურ სამყაროშიც და ყველა ნერვთიურ სამყაროშიც და თამარო ზუსტად იცოდა მისი გვამი რომ მას დაეტოა ესე თავისუფლად და ყველა სოდნოდა ხო დღესაცაცაკეთები რომ დაათრევენ წმინდანების ნაწილებს აიქეთიგი დაშალეს და ზოგი საბერძნიში გადააგზავნეს ზოგი კვიპროსზე ზოგი ზოგი ესიчера არის მეგობრებო სატანიზმი თამარი მაიცოდა, რაც მოვიდოდა მის გომს რო დაეტოვა ესე თავისუფლად. რა და მისი განდობილები, ყელოზე ახლო პირები, რატომ მოიქნას მერე მათ თავი, იცით? იმიტომ რომ ეს არ გათქმულიყო თამარის გვამი სადარი, იმიტომ თამარი უნდა აღდგეს. თამარი ვერ აღდგებოდა თუ კი მისი გვამი, იქნებოდა დაშლილი და ესე დანაწევრებული იქეთი. იმიტომ რომ როგორც კი ჩვენ ეხა თქვენ შეიძლება არ ხართ მაგ განზომილებებში გაცნობიერებული, მაგრამ უცბად გეტყვით, რა ჩვენი განზომილებები ესეთია, ერთი და იგივე წრეზე მეორდება, ერთი და იგივე ყოველაფერი ერთი და იგივე. არ გეკონოთ, რომ რაღაც სხვა რაღაცა ხდება. მაშინ სხვა იყო და ეხლა სხვა არის, ან ქრისტეს რო სხვა იყო და ეხლა ერთი და იგივე ხდება, ერთ წრეში დავდივართ რა. იმ ჩვენ ხო წავიკითხეთ, ვინ ვიცყური მადევნა და თვალი მადევნა იოანეს საიდუმლო წიგში რაც ხდება. ადამი რო გამოკეტეს ხეულში და რო დააჯერეს ის რომ შენ ანუ წაართვეს იმისunary რომ მან მეხსიერება დაკარგა და რო დააჯერეს ის რომ შენ მარტო დაბადებიდან გარდაცვალებამდე არ შეპობ და ადამიანსაც მეરે ადამიანსაც ეჯერა რომ დაბადებიდან გარდაცვალებამდე არ შეპობს და შეეიგარი ყველაფერი და სინამდვილეში რა ხდება ეხა გეტყვით რა თამარმა რა რა იწოდა და rato გაასაიდუნო თავში გwami ა კაბა თამარმა იწოდა რომ როდესაც მისი კაბა რომელთაგანაც გავიდოდა, ხო? აა მასში დაიშლებოდა, ანუ დაშლიდნენ, თქვა, ან დაწვავდნენ, ან დაანაცევრებდნენ როგორც წმინდანის ისი ატარებდნენ და ესე დაათრებდნენ ყველგან. აა მაშინ ის აღთქმას აღარ მოახერხებდა რა და მისიაც ეგ იყო რომ თამარი უნდა აღთგარიყო. ა როდესაც თამარი უნდა ავდგარ იყო მაშინ وان იცოდა რომ მისი გوامი ხელუხლებელი უნდა დარჩენილიყო რომ ისევე მოსლის შემდეგ კვეთა მომხდარიყო მისი სულისა და ანუ მისი ახალი შეულისა და ძველი შეულის შორის ახალი კავისა და ძველი კავის შორის რა და ის ადგილი სადაც თქვა გადაკვეთა მოხდება მე ახალ შეულსა და ძველ შეულ შორის აქ იქნება გააქტიურება აი x x ხო იცით თქვენ როგორ ხდება ჯვარი ხوارის x ი გაკეთებული ეს გადაჯვარედინება. აი ეგ არის ყვეთის პონ წერტილი. როდესაც ყვეთის წერტილი მოხდება ახალ კაბასთან და ძველ კაბას შორის, ხო კაბაივით რა არის ჩვენი შეულია კაბა. მაშინ აქ უკვე იწება აი გუკო სხვა პორტალიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი და თუ დაიწყეთ ამაზე საუბარი ჩვენ ნათელმა გონებამ გონების ადამიანებმა იმ ხალხ მომიჩნობს მაგ სამყაროების პორტალებს და რა არის პორტალი და რისი მიზანია კანპორტალს მაშინ მეგობრებო ადამიანის გონება ძალიან მალე გაიხსნება იმიტომ რომ ის ოთხი რა ამ რაც ჩამოთვლილია იოანეს საიდუნო წიგში შიში ძრო სივრცე და მატერია თუ გარღويه ეს იგი შენ განთავისუფლებული ხარ შო ფინიტო დან დანგრეული გამშრეული გახ ის ბორკილები რითაც შეკრა შენ ნიშმაკმა და დაგაჯერა რომ შენ არ შეგიძლია ფიქრი შენ არ ხარ უკდავ ხდები და როდესაც უკვე ეს უკდავების კსაიდუმლოება რატომ იძახის თამარი რომ როდესაც გავიდა ეს ყველაფერი წერია აა დოკუმენტურად ქართლის ცხოვრებაში რომ თამარი როდესაც გარდაიცვალა ამბობს ამ სიტყვებს უახლოდები უმოღლეს ცხოვრის საიდუმლოებას ამ ცხოვრებისას. ანუ საიდუმლოებას უახლოვდებოდა, რითიც იცოდა რომ საიდანაც გავა, იქ შემოვა ისევ. ანუ საიდანაც გადის თამარი, ხო? თავის კაბას იبارებს, თავის განდობილებს, მე ეს ხილვაში მაქვს ნანახი კიდევაც განდობილებს როგორ მიყავთ თამარი, თამარის უკვე სასახლით როგორ მიყავთ ღამით აა თოვლი იყო მაშინ ძიო და anu ზამთარში გარდაიცვალა თამარი და მოკრედ ერთი სიტყვით ამ განდობილებმა იციან სად არის თამარი რა თვითონ თამარმაც არ იცი სად არის დაკრძალული მაგრამ თვითონ ამ განდობილებამ ვისაც განდო თავიში თავი ეხა მე ორი პირი დავინახე და იქ მე სამი და მე 4-ს ხო იქნებოდა იქით ხარეს ხო anu სასახლე 4 კაცს უჭირავს ხელში და თუ სასახლე 4 კაცს უჭირავს ხელში, მაშინ მეორი დავინახე. კიდევ ერთი უნდა ყფილიყო, ხო? შუ ცოტა ერთი ან ორი. ხო და, ოდესაც ეს თამარმა თავში განდობილები დაიბარა და უთხრა რომ თქვენ შეესრულოთ კონსაქმეს, ანუ მათ უკვე საუბრები გქონდათ ამ თემებზე საუბრები იყო, მეგობრებო, მე-12 საუკუნეში რა, პორტალებზე, ამ საიდუმლოებებზე, გარდაცვალების საიდუმლოზე, დაბადების საიდუმლოებებზე, რომელიც დაგვიმალეს ჩვენ ეს წერილები და წიგნები შეერთა შორის. პატრიარქსა აქვს იქ და ჩარაზული და როდესაც უკვე თამარი გადის, ანუ რატო სიყვარულთან რატო არის დაკავშირებული, რა რო არ ქონოდათ მათ უმაغლესი სიყვარული ერთმანეთის მიმართ ამ განდობილებს, ხო? შანსი არ არის დღემდე ικनेბო და გათქმული თამრის გვამი, სადიმალება, თამრის კაბა. მაგრამ თამრის კაბა, სადაც იმალება, ანუ ლექსი არსებაbs ესეთი ხალხური, მათ თავები მოიკლეს. მაგრამ სავარაუდოდ თავები კი არ მოიკლეს ეს იყო უბრალოდ ესე გავარდა ხმარო მარყופיლი იყო დიდი ზეცოლა იმ ხალხზე და არ მოეძებნათ ხალხი რომელიც რომელ მათ თამარი გაასაიდუნოა პრინციპში თამარი ვინც თამარის განდობილები ვინც იყვნენ ლოგიკურად მოაზრონე ადამიანი მიხვდება ვინც იყვნენ თამარის განდობილები და ვინც ვერ აზრონებს ის იმას ეგონება ზღაპრები და ასე თი რაღაცა ეხლა рад შეიძლება имас, რომ თამარის გვამი ვინიცის სად და დაკრძალეს, ეს არ იქნებოდა მიცა, იმიტომ რომ მისი გვამი არ არის გახრწნილი. ეს უნაყოფელი ხო მომიფიცირებული ა კაბა, რომელიც შეინახებოდა აკალდამაში. ანუ მე გეთქويت რომ თამარის გვამი არის აკალდამაში შენახული. კაბა, გვამი არა, გვამს არა მე კა თამარის კაბა არის აკალდამაში შენახული. რომელიც, როგორც გითხარით, თამარი მათ თვითონ თავში ანუ ახლა ვთქვა, აი მაგალითად თამარი მოვიდა ხო რეინკარნაციაში თვითონ ვერ გაიხსენებს სადაკრძალეს. იმიტომ ვერ გაიხსენებს რომ მან არისი სადაკრძალეს. იმიტომ რომ ესიცის მხოლოდ თავისმა იმპირებმა, განდობილმა პირებმა სად დაიკრძალა თამარი. დებიდ აა საბარავ და თამარი სადაც დაკრძალეს იქ უნდა იყოს დიდი ბიბლიოთეკა იქ არის ერთი ადგილი სადაც არის დიდი ბიბლიოთეკა აა თუ თამარის გვამს ვიპოვით ჩვენ გაგვეხსნება პორტალი რომელიც უკდავების პორტალში შეგუყანც ანუ უკდავების პორტალი არის ის რომ ჩვენ აღკარათ თვალხილულად დავინახოთ რომ სიკვდილი არ არსებობს სხვა გარად თუ თამარის გვამს ვერ კაბას ვერ ვიპოვით, ჩვენ გვგონება რომ ეს არის ზღაპრები და ილუზიები და ბოდვები და რაღაცა სისულელეები. აქ არის ეხლა იმასთან დაკავშირებული საკმე რომ უماغლესი გრძნობა რომელიც არის სიყვარულთან დაკავშირებული, ეხლა თამარს თქვენიცით რომ მქონდა ეს ნიჭი რომ მას შეეძლო ადამიანებსში გაeigვიძებინა სიყვარული. და არამხოლოდ სიყვარული, მის იქით კიდე ეს მენა იყო ხდებოდა? ანუ ეხლა მიჯნურობაზე არის საუბარი და მე არ ვიცი გახსოთ თუ არა მე ადრე გითხარით, მქონდა ესეთი 16 წლის ვიყავი, როცა მქონდა ესეთი ხილვა. ესე იგი, კაცობრიობა მთლიანად შეკრებილი იყო და ელოდებოდა რაღაცა სიტყვას, ერთ სიტყვას, ყოველდემ ყოველდემ ერთ სიტყვას. და ეს ერთი სიტყვა, რომელიც უნდა მოეწოდებინათ ამ ამ კაცობრიობისთვის კაცი შ່ວმა არიცოდა ვინ მიიღებდა ამ სიტყვას მაგრამ სამკაცან ერთად ვიდექი მახსოვს იმითი გამოსახულებები მახსოვს არ ვიცი კაცები იყვნენ თუ ქალები იყვნენ მაგრამ ისინი ჩემთან ერთად იდგნენ რომელდაც ანუ ნithres ეს სიტყვა ანუ მომეცა მე ეს სიტყვა და ესა ვიყურებდი რომ მეთქი ამ სიტყვაზე ამ ეს ძალიან იოლი სიტყვა იყო, აი ადვილი სიტყვა იყო. ისეთი ადვილი სიტყვა იყო რომ გაკურვებული ვიყურებდი რომ ამ სიტყვას ელოდებ ამ მეთქი გასამთელი კაცობრიობა თქო და ამ სამპიროვნებას მე უთხარი რომ მეთქი ეს სიტყვა მეთქი უნდა წავიდეთ ახლა უთხრათ ხალხს თქო და მიივიდვით ესე მიივიდვით მიივიდვით გავედით ეს ხალხი აა ყვირის რაღაცა გაუხარდა რომ გამოვედით და web-ები ამ ხალხ სამ სიტყვას ესე უდა უთხრა და თან პირიდან უნდა გამოვიდეს, არ გამოდის, ა გამომეღვიძა. როგორც კი გამომეღვიძა, ეგრევე ეს სიტყვა ისევ წამერთავ. ეხლა მე ერთადერთი რაც მახსოვს, ეს არის მახსოვს, რომ ეს იყო სიტყვა web-ის ტყაოსნიდან, იმიტომ რომ აი ეს სიტყვა, ისეთი ადვილი სიტყვა იყო და ისეთი ჩოულებრივი ჩემპი, როცა მომცეს, მაშინ მომაწოდეს ეს სიტყვა, რომ ა ვფიქრობდი რომ ამას რაუნდოდა მეთქე ამის გამოცნობას თქო რა და მე რა ხარ ვფიქრობ რომ ამის გამოცნობას რაუნდოდა და თან ვებფის ყაოსნიდან იყო ეს სიტყვა ვიცოდი აა მაშინ ვფიქრობ რომ ეს სიტყვა უნდა იყოს დაკავშირებული მიჯნურობასთან სავარაუდოდ მიჯნურობასთან იმიტომ რომ უმაგრესი წმენაზე თითქმის წვენას გასწორებულია სიყვარული ანუ სიყვარულის სიყვარული ეგ ანუ ნუ გაიგებთ ისე რა, ქალბაჟის შორი სიყვარული აი ეს დაბალი დონის სიყვარული, რაც ჩვენში დათესეს, ეგ არ არის, ეგ მიჩნრობა სხვა სიყვარულია, მეგობრებო რა. მიჩნრობის დროს მთელი energetikuli ველი აქტიურდება. აა როგორ გითხრათ, თქვენ, რასაც სიყვარულს უწოდებთ ქალვაჟურ სიყვარულს, ეს არის მე მეოთხე ჩაკრამდე ანუ გულამდე ასულიც კი ვერ არის ისიყვარული. ხვდებით? და ის მიჯნურობი სიყვარული, ანუ მიჯნურობა, რასაც ქვია, ეს არის თელი ენერგეტიკული ველის გააქტიურება, რაც პირდაპირ სამყაროსთან ერთ ერთქმნილს გხდის. და ეს რატო უშლიან მურმანისეკალე რას ნიშნავს, თუ ვიცით რა? რატო უშლიან ამ ტკბूसულებს ერთმანეთას შეხვდরাস, იცი? ეს ბოროტი ძალები. იმიტომ რომ მათ არ სურთ მათი ან გაქროვა არ სურთ რა თქმა უნდა. რადგან თუ ეს მიჯნურები ერთმანეთს შეხდებიან და მღолоდ მათი შეახლოვე ამ სინატრეს წარმოშობს. გინდა არ გინდა სინატრეს წარმოიშობა. გინდა არ გინდა აქტიურდება ეს ველი. მაშინ მთლიანად მათი პორტალი დაიკეტება, ხვდები? ანუ ბოროტი ძალების, უნელი ძალების, შიშის აა ხო პირველ რიგში შიშის და ნერვიულობის და ჰიპანობის და ყველა აი ეგ პორტალები სულ დაიკედება ხალხო გეოვნებით რა და არ აწყობთ ეს ბოროტ ძალებს, იმიტომ რომ მაგენერგიებით ცხოვრობენ და არსებობენ. მაგენერგიებით დაიარებიან. და თუ ჩვენ, ანუ ეს ტკუპისულები მოახერხებენ სინათლის უცпад გაბწინებას, მაშინ ეგენი მთლიანად გაქრებიან და არ აწყობთ ეს რა თქმა უნდა და ამიტომაც არის არსებობს ჯადოქარი, რომელიც არის მურმანისეკალი, რომელიც არის ანციყვაროს ხელს და აი ფელი ეს კედელი აღიმართება და მთელ განგრევა მიიმდინარებს ამ კედლის რა ეს კუписულები ანგრევენ და ანგრევენ ამ კედელს და ისკიტი აშენებს და აშენებს ამ კედელს რა და ეხა კედელზე იდეაი გახსნით რა დაცხრილებით ბევრ მაიცის რაედასაც გული შეგვეს აგურების კედელზე არ არის აქ საუბარი მეგობრებო არა აქ სხვა კედელზეა საუბარი აქ იმ კედელზეა საუბარი როდესაც ტყუპისულები თან თან ხდებიან თან ვერ ხდებიან თან ხდებიან ხდებიან ანუ რუსია საქმე ეს არის იმანზე საუბარი აغيარებენ თუ არა ერთმანეთს აი დუალურსული, იმითომ გეოვნები დუალურსურ ჟენი, იმითომ გახვედრები, რომ აი მაგ მაგ სიტუაციებში გაგარგვიონ რა და მოკლედ ერთი სიტყვით ეხლა რა ხდება რა, რა ხო სიყვარული გადაგვარშეს. სიყვარული ეს მიჯნურობა პრინციპში არის ერთი გასაღები, რომელიც პირდაპირ გიღებს უკდავების კარს. იმითომ რომ არ არსებობს, როდესაც შენ შენ თყვფსულ შეხდები, ხო ზოგს არ შეიძლება მაგის იმიტომ რომ ზოგის ზოგსულ შეამისია აკისრია ამ დედამიწაზე რა და ზოგსულ სწორედ ის მისიაა აკისრია დედამიწაზე რომ თავში მიჯნური იპოვოს და როდესაც თავის მიჯნურს იპოვის მიჯნურობა ოდითგანის სიბზნისა ერთი დარგი საღルトო საღルトოდ გასაგონი სმენელთათვის დიდი ვარგი თუ მარგი ხო და როდესაც ეს მოხდება, ხო, მიჯნურთა შეხეთრა მოხდება სამყაროში, ხო? სინათლე თავისთავად იწფეს მაღალ ვიბრაციებზე ასვლას. და თქვენი ძით გადარჩენილი ჩვენი არის სწორედ მაღალ ვიბრაციული არსებების შემოსვა დედამიწაზე. და დაბალი ვიბრაციული არსებების დაბათილება. და ეხლა რაც შეიძლება ერთხელ იმანაც ახსენა მორგანსის იმაიამ რა. სწორედ ეგ ახსენა, მაგრამ იცი რა არის ეს? მორგანსის იმაიას რაღაცეებში გახსნილი აქვს, მაგრამ რადგან ქრისტეს არ აღიარებს მორგანი, ხო, ბევრ რამეში სიღრმისეულად ვერ ხვდება. სიღრმისეულად ვერ ხვდება ზუსტად როგორ უნდა გამოიყენოს და სწორი ფორმით როგორ უნდა გამოიყენოს ის ინფორმაციები, რაც მას ეძლევა. აა როგორც კი შენ ქრისტეს აღიარებ, შენ მოგეცემა იმის საშუალება, რომ ეს ინფორმაციები, რაც გეძლება, გამოიყენო სწორი ფორმით. ახლა მორგანს ისიმაიამ ესეთი რაღაც ახსენა, მაშინ ჩვენ რომ უთახმოება მოგვივიდა ლაივში, ეს რა არის, კაც. უთახმოება რომ მოგვივიდა ლაივში, ახსენა ესეთი რა. ესე იგი, თამარო, შენ რა ფიქრობო? მკითხა ერთმა ადამიანმა უნდა მართოს ეს სამყარო თუ აი ქალვაჟის შonisო კაცმა და ქალმა რომელს შეხვდებიან ერთმანეთს და იმათმა უნდა მართოს რა და მე ვუთხარი რომ რა მაგაცuak მე ვუთხარი რომ ქალმა და ვაჟმა კი არ უნდა მართოს ქრისტემ უნდა მართოს ეს სამყარო და ეს ქალვაჟის აი ნახე რა არის ნახე ტყუpისულების შეერთების შემთხვევაში შენ თავისთავად ქრისტეში ერთიანდები. და როდესაც შენ არა შენ თავს როგორც ერთიანს ხოტ ყუფს ქრისტერას ამობს, ნახეთ, თუ კაცი და ქალი შეხვდება ერთმანეთს, თუ ორს ნახავენო, ერთ цаრი და ცებენო. და თუ ანუ რა გამოდის, იცით? იონეს ახარებაში ნახსენებია, რომ ერთნი უნდა გახდნენო, ერთისხეული უნდა გახდნენო, კაცისა ქალიცო. ა გამოდის ის რომ თუ კაცი და ქალი მცდარად არათარიან ერთმანეთთან თავში მიჯნური ვერუპოviat გამოდის, რომ ისინი არიან ორნი. თუ მიჯნურთა twists ერთი ხარ, ანუ მიჯნურთათვის არში ერთი ხარ, ماشي რომmodelVersion და გიპოვიან იმ დროს, როცა მოვაエストრო, ხო? ერთნი თუ იქნება, ვერ წარგიტაცებენ ვერცერცს. თუ ორნიკებს არ იტაცებენ ერთს, იმიტომ რომ იქ მცდარი იქნება თქვენი აცდენილი იქნება, ჩოდვაში იქნებით, ხ ხვდები? ანუ რა გამოდის რომ ყველა მიჯნური, ყველა სული, რომელსაც უნდა გაერთიანდეს ესა ღმერთმა ყველა ადამიანს თავისი მეორე ნახევარი შეუქმნა და ყველა სულს თავისი მეორე ნახევარი ყავს. თუ ეს სულები აცდენილები არიან და ზოგი შეხვასთან არის და ზოგი შეხვასთან არის, რა თქმა უნდა, სამყარო გეტყვის რომ თქვენ ვერ გაგიგიათ ამ ცხოვრობაში რა უნდა გეკნათ. აბა, ახლა წამოდით ძროზე. წარიტაცებენ ერთს, რომელიც დაბალ ვიბრაციულია. ანუ მოხდება ესეთი რაღაც რომ მმ თუკი ჩვენ გვინდა გადარჩენა მაღალ ვიბრაციაზე ჯდომა და ყოფნა მიჯნურების შეხეთрас ხელი უნდა შეუწყოთ. აა მიჯნურობა არ არის ის რომ მე და შენ გავერთიანდეთ ფიზიკურში. ფიზიკური სამყარო ქრისტესთვის აა ეს არის. ძალიან დაბალ ვიბრაციულია. რა პირდაპირ გეუბნები რომ გადი მაგ ფიზიკური შეხულიდან. ანუ შენ თუ შენი სიinatle როგორი როგორ გძნობ ადამიანებს თუ ისინი ერთნი არიან, იცით? თვალები და სინათლე გამოშვივით. თვალები ანთებული აქვს. აი მაგას და თქვენ თუ დაკურებული ხართ, თქვენ თქვენ თუ გინახავთ მიჩნურები საერთოდ. გინახავთ თქვენ მიჩნურები? რომელი აი თქვენ მაინტერესებს რა თქვენგან რომელი ერთს უნახავთ მიჩნური ლაიქში? ერთი მეორის გვერდით როდგანს მიჩნური? ირდაპირ ეტყობა სინათლიანთებული იმათ შორის. იმის გვერდზე როდгахარ შენშიც რაღაცეები იწება, შენშიც პირდაპირ სინათლე ინთება. იცი რაები ხდება, თქვენ აზე არ ახართ რეები ხდება. მე გამოვცილი მაქვს და მაგით اومყვები, თორე ეს საერზე არ მოყვებო ტირა. და როდესაც შაქო შენ ხო დამეთახვევი მაგაში. როდესაც მეგობრებო ვიჯნურთა შეხეთრა მოხდება და ამას ხელს შეუწყობს სამყარო და აი მურმანის ეკალებს ეკლებს აყრის ამ დედამიწიდან ეგრევე იწება მაღალ ვიბრაციაში გადასვლა ანუ პორტალები იხსნება და არ გამიკვირდება მე არ გამიგვirdებ ამ. ხო, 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 მორგანზე ვიყავი, სად გადავხდი, ეხლა დავასრულო მორგანზე. და მორგანმა თქვა აიშ რომ ამ კაცმა და ქალმა უნდა მართოს მეਰੇ ქვეყანაო. რა და ეგრე არ არის, მეგობრებო. ეს კაცი და ქალი ქრისტეს гараჟში არაფერი არ არის. ვერაფერს ვერ გააკეთებენ ეგენი ქრისტეს гараჟში. ვერც ცეცხლი აენტებად, ვერც ვერც სანთელი და ვერც ვერაფერი, ვერა გული ვერ აენტებად. იმიტომ რომ ახე ჩვენ იალდაბაოთივით მოგვდის მაგ შემთხვევაში თუ კი ვიტყვით რომ კაცმა და ხალმა უნდა მართოსო იალდაბაოც ისავით რატომ მოგვდის იცი იალდაბაოთმა ხო გაიღეთ გამოიხედა და ღმერთი ვერ დაინახა და უსაბა მოღმერთი და იფიქრა რომ მე ვარ მართო რა და وينც მოუყופილო არო და ეხლა მე მე მეთაყვანეთო ყოლას უთხრა ხვდებით აი იალდაბაოთმა мама ვერ აღიარა და დანარჩენმა ყველა გვნილებამ მის წინ კმილება. ყველა მაგია რა, мама და ადიდა. ხუთი კმილება იყო. ხო და აი ეს დაეცემა მე ამ დაცემული დგომარეობაში ჩვენ ვერაფერს ვერ გავაკეთებთ. ჩვენ ისევ დავრჩებით დაბალ ვიბრაციაში და wemსახურებით გავაგზელებთ მსახურებას ბოროტისას. მაგრამ თუ კი ჩვენ აი ამ ხალვაჟის მიჯნურთა ურთიერთობას შევხედავთ იმ ჭრილში რომ აი ნახე ჩვენ ერთად ყოფნა ჩვენი ერთად ყოფნა მე და შენი დამსახურება კი არ არის ეს მამაზეციერის დამსახურება იმ ძის დამსახურება რომელმაც ცნობიერება ჩვენ მოგვაწყოთა მისი ძის მისი ძის გარეშე ჩვენ ვერც ის გვეცოდინებოდა რა არის მიჯნურობა და ვერც ის გვეცოდინებოდა ვინ ვართ ჩვენ ამიტომ არის ჩვენ რა პოზიციაში გვმართებს ყოფნა იცით მეგობრებო როდესაც შენ შეგახვედრები მიჭნურს, შენ გონია ეს ისე მოხდება შემთხვევი, ბედზე იყო საუბარი იოანეს ახარებაში, იოანეს საიდუმლო წერილში, ბედზე ხო არის, ვინც ბედს მიანდობს. ბედი ანუ ბედის წერა არის დაცემული მდგომარეობა, მაგრამ არსებობს მდგომარეობა, რომელიც არის კანონზომიერება ყოია. კანონზომიერება, რომელიც მამისგან გამოდის. თუ შენ იტყვი რომ მე რომ შენს მიჯნურს შევხვდი ეს ჩემი დამსახურება და ჩემი ბედისწერის ამბავი კი არ არის ეს კანონზომიერად ხდება და მადლობა უფალს ამისათვის რომ მოაღדינה ის და უშარო შენ შეხვდე შენს მიჯნურს მაშინ შენ ამ შემთხვევაში პირდაპირ შენს გირგვინს გადასცემ მამაზეციეს რაც უნდა იყოს წესით და კანონით რაც გააკეთა თამარმა მე 12 საუკუნეში. იმიტომ დაერქვა რაღაც შემთხვევაში ოქროსხანა, მაგრამ რატო დაერ, რა გააკეთა თამარმა? ისეთი რომ ოქროსხანა გა გა დაკრჭა ჩვენ, ხო? ოქროსხანა იმიტომ დაერქვა, რომ თამარმა თავისი როგორც გითხარით, რა თავისი გვირგვინი გადაცა მას, ვისაც ეკუთვნის. და ვინ არის ეს ვისაც ეკუთვნის? გამახსენეთ, აბა, ვინ არის ეს ვისაც ეკუთვნის გვირგვინი? მეphe ვინ არის ჩვენი? ერთადერთი და დაუსაბამო მეფი არის იესო ქრისტე. ეს მაშინ გააგებინა თამარმა იმ ხალს. და მერე ისე დაბნелდა. თამარიშ გარდაცვალების მერე, იმიტომ რომ ჩემიაზრით თამარს უნდა გაეგზელებინა და ეს ჯადოქარი უნდა მოეშორებინა, რა მაგრამ არ ვიცი ისის ისიც ტრანსფორმაციაში იყო რა. ეხა ვერ ვიტყვი, მართალია წმინდანი იყო თამარი, მაგრამ რაღაც შემთხვევაში ისი ახალგაზ და გამოიყანეს რომ მე ეჭი გამიშლა რომ რა მოხდა აქ რატო ან შანსი არ არის წმინდანებს 74 წლამდე აცოცხლებენ და თამარი გამოიყანეს 52 წლის და მე ვიკითხე რომ ან ვიკითხე კი არა კითხვა დავში რა უბრალოდ რატო რა მოხდა ანუ თუ კი წმინდანი იყო, მაშინ რაში დაуშა შეცდომა, რომ მადლი გავიდა მისგან? სიკვდილი ხო icit რაც არის, არა? მადლისგან, საბოლოო მადლისგან შორება. და თუ კი შენ, შენ მადლი გაქვს წმინდარი ხარ, მოხოჭილი გაქვს შენი მადლი, მაშინ 74 წელზე ადრე არ გაყავხარ ხალხს. ანიყო თამaris თავისი სურვილი로 გასულიყო, თავისი ნებით გავიდა. ან კიდე რაღაცა შეიძლება დავუშოთ ამარმა. მე უფრო ვფიქრობ, რომ თავიში ნებიდ გავიდა. ხვდებით? ხო და თუ თავიში ნებიდ გავიდა, მე ვფიქრობ ამ შემთხვევაში არასწორი გადაწყვეტილება მიიღო, იმიტომ რომ მისი მისი შრომა, რაც ჩადო და რაც მიაღწია იქამდე რომ გააბწინა რა პრინციპში საქართველოს, აღარ უნდა დაეთმო იმ ალカჯისს რა. აი ქალქაც ვამობ იმ ტიპზე, რომელსაც გაუკეთა თამარს, მაგრამ თვითონაც არის ხोटा იმ ადამიანმა, ეგ რა სა�ეთებდა, ხვდები? ყველაფერი ხო ჩვენ შეცდომით მოგდის, შეცდომებით მოგდის და შეცდომებზე ვწალოთ. ამიტომ მე ვფიქრობ, თუ კი თამარმა ეს გააკეთა, რომ თავში ნებით გავიდა, საბარაუდოდ მან მოიხვეჭა იმის უფლება, კიდევ დაბრუნებულიყო და აღvndგარიყო. ხვდებით? არ ვიცი, აი ვფიქრობ ეგრე იყო რა. იმიტომაც თამარმა იწოდა ზუსტად, რატო უნდა შეენახათ მიში კაბა ხელუხებელი. რატომ უნდა შეენახათ მიში კაბა ხელუხებელი, იმიტომ რომ იწოდა, რომ თუ ლექსშიც ეგრი არის აღწერილი, თუ ამას არ გავაკეთებო. ტერი მოვა და დაწავს მზესო, მზეს დაწავს, ან დახერას უწოდებს, თავიში კაბას უწოდებს მზეს. აი ძაა საინტერესო ლექსია ეგ თუ დააკვირდებით რა და ეხლა ვინც ვინც აი ეს ტივჩეებსში იცნობს ბევრ ბევრ რაგაცებს აა ტერმინოლოგიებს მზესრა დაຕვირთა აქ. აა საერთოდ ყველაფერ სიტყვას დაຕვირთები აქვს რა და იმ სიტყვის დაຕვირთები მერე ხვა სიღრმეებს გიხსნის და ესე ჩვენ როგორც აქამდე სწخورობდით, პატარა ბავშვებივით რომ მზემზია და თვਾਰੇ თვარე აკედი კი დივარსკლავები და ჩვენც უқуრებთ და უივარსკლავები და მზე და თვარე იმას თავიანთი დაຕვირთვა აქვს ხალხო. ხოდა აა შენ შენ როცა იბადები წაზე ვარსკლავი ვარსკლოვი იბადება როცა კვდები იქაც კვდება და მზე წარმოიდგინე ვინ არის მზე მზე ხო ert ertი ჩვენთა განია ხდები ან რამდენიმე ჩვენთა გან ან თლიანი სული მზე ჩვენი ანარეკლია რო იცოდეთ რა ჩვენ ეხლა აი როგორი რამეა ეს თუ კი ჩვენთან საქართველოსშია არის ალბათ საქართველოში რა ખართქი ესე უნდა ყოფილიყო აა თუ კი ჩვენთან დედამიწაზე כרძოთ საქართველოში გაქრება სიყვარული მზეც გაქრება მე ესე ვთვლი მე მე ამის წამსა მჯერა თუ კი საქართველოში მზე სიყვარული გაქრება მზე გაქრება ამიტომ, მეგობრო, მე ახლა ავღავდები ხოლმე, ეგ იმას პატრიარქთან რატო მივდივარ, რატო ეჩალიჩები პატრიარქს, ო მე თქვი, თქვი, გამო, გამოウში სიტყვაში, რომ გამოウში, რატომ თუიცი? იმიტომ რომ ძულს. არა, არა, ძი სიძულილი ესეთ რაღაცებს არ გა�აკეთებს, მეგობრო. ნამდვილად არ მოქცემს მაგის ძალა სიძულილი, რო ესეთ რაღაცებს გააკეთო, რასაც მე ვაკეთებ. ვერ ვერ გა�აკეთებს. ჩაკქოლავე ერთ ქას ვერ და ჩაკქოლამ ჩამოგაღწობენ მოკლავენ შენ რო შენ რო ციყვარულით არაკეთებ და რატო თქვა ვერმა გავრიანმა რომ ვინც პატრიარქს განეკითხავსო ნაკურჭები ნაკურჭები დაიყრებაო რატო თქვა თუიჭით რა იმიტომ რომ ვინც პატრიარქს მართლა სიძულულით განეკითხავს იმას ნაკურჭები კი არ დაიყრება და წვავენ და ჩამო იმას იძავენ იმის ნაწილს აღარ დატოვა იცით რატო მეგობრებო? უმაღლესი ძალები რითი იმარჯვებენ თუიცით რა? სიყვარულით. განსხვავება იმაში შენ სიყვარულით ყვირიხარ თუ შენ სიძულულით ყვირიხარ. ვინ სიყვარულით ყვირის? იმას ვერაფერსაც ვერ უზავინ. იცი რატო ვერუზავენ ვერაფერს. ზეციური ძალების დაცვა აქვს მას. zeciuri zalebis gareshi arafeny arxdeba an dedamitsaze shen tu siqvaruli argak da sizolulit k'iri khar egreve miscem shen uplebas borod zalebs ro chak kholon da vers vers zeciuri zalebi ver dagitsave khels ver dagadeben ver khels ver dagadeben k'i arada khels ver dagit da ucheren borodebs imitom <muchos> ro აი ახლა არ ვიცი რა ალბათ ესე ინება უფალმა. ისეთ რაღაცეებში გამაცნობიერად ჩამახედა და ისეთი რაღაცეები გამიმხილა რომ კანონზომიერება არსებობს სამყაროში. ამ კანონზომიერებას თუ იცნო შენ უკდა ვიხარ. და არსებობს კანონზომიერები კიდე ბნელეთში რომელშიც უკდაევებას მოიპოვებ, მაგრამ არასწორი გზებით. ამაში კიდე ენოქმა გამაცნობიერა. ენოქმა როგორ გამაცნობიერა, იცი? როცა შენ გეუბნება ღმერთს, რომ შენი შენი ნებით რომ დაიცხე შენი ბედის წერა ეგრე არ არის, კანონზომიერებაში სხვა რამეები ხდება. იქ ღმერთის ნებას უნდა მიენდო. ღმერთის ნებას თუ არ მიენდო შენ, შანსი არ არის შენ უკდავი ვერ გახდე. იმიტომ რომ შენ შენ ნებაზე დადიხარ და შენი ნება კიდე, აგერ ვიცით რაც გააკეთა sofiam, დაბა და იალდაბაოტი, რომელიც იყო მასიმახინჯე და მერე ინანა. ანუ შენ პრინციპში თავგანწირვა მაგასქია, რომ და მიაღწია შენი თავის ღმერთზე მინდობას. იმაზე კი არა ბედისწერაზე, ზოგი იტყვის, აი ჩემი ბედისწერას მივანდე. არა, ადამიანობა ბედისწერაზე ყოფილია, არსება, რომელსაც არ უნდა მიანदो შენი თავი. იმიტომ, რომ ბედისწერაზე უფრო უზენაესი მამაზეციერია და უსაბამო და უსახელი. რომელსაც ქრისტე მამაზეციერი უწოდა. ის არის უსახელო, მასახელი არ შეირდება. მისი შექმნილია ყველაფერი და ჩვენ არ უნდა მივანდოთ თავი რო ვიძახით ხომ ის სამყარო ამას აკეთებს, სამყარო კი არა, მამაზეციერი აკეთებს. მამაზეციერ შექმნა სამყარო. ბედისწერა, ბედისწერა კი არა, მამაზეციერი კანონზომიერება მისი. აი სიყვარულის მიჯნურობის შემთხვევაში ადამიანი, ხო? ამ ყველაფერს თავი შეთცნობა, შინაგან დონეზე ეცნობა, ისე რომ შენ საერთოდ არ დაკ შეიძლება რამის საკითხვა. შენ იმდენად შემოვა შენში ამ სამყაროსთან ერთი გახდები, რომ შენ არ მოგივა აზrat, რომ ბოროტება չაიძინო, აღარ მოგივა აზrat. იცი რატო აღარ მოგივა აზrat? იმიტომ რომ შენ სინათლით იქნები სავსე და სინათლეში სიბნელე ვერ აღწევს. სიბნელე როდის როდის იზრდება, იცით? როცა სინათლე იკლებს. შენში თუ სინათლე მოიკლებს, სიბნელე გაძლიერდება. ამ შემთხვევაში თუ მიგნურს დაშორდები, შენი სინათლე დასუსტდება. თუ რაც უფრო ახლოს ხარ მიგნურთან, მით უფრო სინათלית მოსჩინი ხარ. შოთა რუსთაველი. ყიძახიან შოთა რუსთაველი და თამარს ისე უყარდათ ერთმანეთიორო შოთა რუსთაველი რო წასული იყო ამებში, თამარი კვაბულებში მიდიოდა და იქ მედიტირებდაო, ესე იძახიან. რამდენიც მართალია, არ ვიცი, მაგრამ რა ხან ამბობენ, შესაძლებელი iore-ზე არსებობდა, მაგრამ არა შოთა რუსთაველის გამო, არამედ საერთოდ მთლიანობაში ერთი გუნდი იყო. მე ახლა როგორ გითხრათ რა შოთა რუსთაველი, დავით სოსლاني, თამარ მეფე და მისი სასტავი ვინც წერდა ამ ყველაფერს ჟამთააღწერელი იმ დროინდელი პრინციპში ყველანი, ზაქარია მხარგძელი, იოანე, იოანე, იოანე მხარგძელს არანდობდნენ, განდობილი არ იყო შეთაშორის იოანე მხარგძელი თੁਰმე. და ხო, დარაჯელები განდობილები იყვნენ, ნუ თქვენ თუ ნანახი გაქვთ ფილმი მეფი არტური ნანახი გაქვთ მეფი არტურის შემთხვევაში მეფი არტური ხო არ ვიცი ზუსტად ასებობდა თუ არა ეს მეფი არტური და მეფი არტურის შემთხვევაში ხდება ესეთი რაღაც რა რო თავის ჯუბს ქნის მეფი არტური შემოიგრიბავს თავის ჯუბს რა და ეს ჯუბი არის зліერი ისეთ омებს იგებს რო წარმოუდგენელ ომებში გებს რა. ხო და რო დავაკვირდეთ ეს საერთოდ აი მითოლოგიებშიც როგორც არის ზღაპრებში და გადმოცემებში რა არის ეს გუნდი? მეფი არტურში თავის გუნჭი არის ერთადერთი ხალი. და მ საბარაოდო ეს ხალი არის მეფი არტურის მიჯნური, რომელიც მთლიან თავის 12 მოციქულსქმის ხდები? ეს სინათლე თავის თავში მოიზიდავს 12 მოციქულს, ან 12 თავის მებრძოლ განდობილ ერთგულ პიროვნებებს, რომლებიც მზად არიან ამ სინათლის გამოთავი განწირონ. და ეს გაучნობიერებელ დონეზე კი გაучნობიერებელ დონეზე კი არ ხდება, mà ზუსტად იციან ის, ვისაც წირავენ თავს, რომ ისინი იმ სინათლეში თავს კარგად გძნობენ, თავს გძნობენ სიცოცხლაში. და თუკი ისინი ამ სინათლეს მოშორდებიან, თავის თავად სიცოცხლე ერთმევად, რაც არ უნდა ლამაზ გარემოში იყვნენ და ბევრი საქმე და ოქრო კონდეთ, მათ ეს სიცოცხლის შეგრძნება აღარ აქვთ. ამიტომ ეს 12 ახლოს სული, რომელიც მას დაყვება, ამიჩნურებს თან, ხო? ისინი მზათარიან თავი განცირონ, იმიტომ რომ თავისი მათი ცხოვრება ამ ადგილეში პრინციპში არაფერს არ წარმოადგენს არის მოხეტიალე ზომბი ზომბი ხებიт ეგეც არის მოყვანილი ფილმში რომ მეરે დაიშლებიან ეგენი და მეરે როგორც კი დაიშლებიან იქ კარგად არის გადმოცემული არ ვიცი რეჟისორმა იგზნო იცოდა არ იცოდა ამის შესახებ მაგრამ რაც გადმოსა ინტუიციურად გადმოსცა რომ როგორც კი ეს ჯგუფი დაიშლებდა, თავის გზაზე წავлен, რა ბოლოს ძალიან რა ურთუნდებათ, მაგრამ აა თავის გზაზე მიდიან და როგორც კი თავის გზაზე მიდიან, გული ეкхаჭებად მაინც არ torusken და აა ყველანი მოკდებიან. რააცა ბძოლები მოხდება, ყველანი დაიხოცებიან. აი ეს მთავრდება ფილმი, რა, როგორც კი ეს ჯგუფი იშლება, როგორც კი თამარი გარდაიცვალა, ეგრევე ჯგუფი გუნდი დაიშალა. იმიტომ თამარი რო გარდაიცვალა იმის მერეシბნელებს ეგრევეシბნელეთ აღმოზევდა აღზევდა იმიტომ რომ ეს ჯგუფი თავისებად გამოიცალა ერთი მთლიანი ხდები ერთი მთლიანი როგორស្კი გეცლება სწო იქ ყველაფერი იშლება რა მერე იმ ჯადოქარმაც მერე მიხვდა ეგ რო ეგრე იყო, მაგრამ არიწოდა იმანასა რა რა რახნას. 2 წელში მიყვათ ამას ისიც. ხო, ეხლა რა ვიცი, თქვენ რა სიტყვით. გადაგურ შე როგორ მოგეწონათ ეს სიყრულის მიჯნურობის ახსნა. სამყაროს კანონზომიერებებს, მეგობრებო, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ სამყაროს კანონზომიერებებს, რომ გაეცნოთ ამ სიტუაციას. თუ თქვენ სამყაროს კანონზომიერებს ვერ გაეცანით, თქვენ ვერასდროს ვერ გახვალთ იმ ჯაჭვივიდან, რომელ ჯაჭვსაც მიაჯაჭვად ნამირანი იმან ღმერთმა. რომელ ღმერთმა, ღმერთმაიცის, მაგრამ მამაზეციერს ამირანი არ მიუჯაჭვია. ნამდვილად ვიცი جادוקერზიმს უწოდებ, ვინც თამარი, თამარი მოაჯადოვა და მე თამარი მაგის გამო გარდაიცვალა. თამარს ვერაფერი შანსი არ არის, რა თამარს რამე მიკარებოდა, მაგრამ თამარი გადაцვიდა ესე რომ გადაцვიდა, რომ წასული იყო რა. ვინ დაუფასა, რომ არც არავინ არ დაუფასა თავის ძروზე თამარს ყველას ეგონა რომ თამარი მერე მიხდნენ ვინ იყო, თორე თავის ციტატებში თამარი მხოლოდ იმ თავისი ჯგუფის მეერი იყო დაფასებული დანარჩენები, მაგრამ ერთდროden თამარს რა. თამარი მოწამლეს ხო? არა. არა, არა, ესე კი არ მოწამლეს რაღაცა NFT-ერებით. მოწავლა იმაში ნიშნით ითლება რომ როდესაც ჯადოსაკეთებს ადამიანი toxic-ები გამოიყოფა და ტოქსიკური ნიადაგზე მეરે ადამიანის შეეული შეეული ზიანდება და მეરે თავისთავად თავისთავად შეეული უკვე კარგავს ძალას მე ძალიან მომეწონა და შეიძლება ძალიან კარგად გამოიყურებ. მადლობა დედაჩემს. აი ხო მიჯნობა აუდიტი განვეს ციბძნია ერთი დარგი, საერთოდ საერთოდ გასაგონი მსმენელთათვის დიდი მარკი. კლა ახაცა იამების, ვინც ა ისვეს კაცი ვარგი, ვარგისი, ვარგი კაცი ვინც ისმე ზო ხალხო. ვარგი რას ნიშნავს? ხა რა რა თქვა ამაში შეთაოსთაველა რა. ადამიანი არის ვარგი, რომელიც არ არის ამ ცხოვრებულ სიბნელის მიერ დატყვევული. ეს არის კაცი ვარგი. და უვარგისი კიდე არის ის, ვინც ვეღარlfloorbs, ვერ თავისთავს, ვერ თავისთვის, ვერ თავის გონებას, ვერ თავის ფიქრს და ვერაფერს საერთოდ დაਤკვევებულია და მიჯაჭული არის სიბნელეს. აა, მაშ ეგრემ Times go, time goes by so slowly ti ri ri du ri du du ti ri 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 time goes by so slowly slowly so ეხლა პირიქით დამოუღოთ time goes by so fast ხა fast fast როში ჩქარა ისე ჩქარა გადის რო გატენდა დაღა უკო დაღამდა მე ჯნური მე ჯნური ახლა სიტყვამი ჯნური ახსნათ გინდათ? მი ჯანური მანუ ინი ჯანური კი Irma didikhania <muchas> daçqebulia. ახლა მალე მოიღება მაგას ბოლოს ეს ჯამი დაצღებულია ქრისტე უკვე იმარჯვებს. ჩვენ ჩვენ როგორიები არ არისა ქრისტემობა, ის მო ანტიქრი. აგერ ზის ყველა და აგერ იმარჯვებს ქრისტეც უკვე. ჩანი, ჩანი. છા გაიხსნა უკვე 2 წლის წინ თქვი იმერო, აა როდის იყო 2022? 2 წლის წინ იყო, თუ ეცა იყო ჯვარით რომ გამოისახა წაზე. აა эхла радше хеხვა патріархіс 간 कितвос ра როგორც ткуйт а როგორც кითხарыт ра раткваунда эха жожоები დაიცხებენ შემს გინებას მაგრამ ту адамიан сиყვარულია खोगулში აი როგორ კითხრა ра ვერავინ ვერ გაგტე ხავს სიყვარულ შე ისე იგი მოიગે ვერცერთი ძала ვერ გაგტე ხავს რომ შენ თუ შენი ინტერის გიყვარს ესე იგი მოგებული ხარ ესე იგი ખ્રિસ્თესში ხარ ра хуарыс, რომ აი მაგინებელს დაწqvლი. ხო? хуары შეიძლება თი რაღაც რა. მართალია შეიძლება დაწqvლო, მაგრამ იქ ნიშნობაა, როგორი გულიც დაწqvლი, სიყვარულის გულიც დაწqvლი, თუ სიძულვილის გულიც დაწqvლი. ხვ ები? წqvლა არც არცერ შემთხვევაში კარგი არ არის. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძალიან ისკდება თუ რას შევა, რა ვიცი, აი აქ პтки. ყოველ შემთხვევაში ადამიანს თუ ეჭუბები, ხო? და მრისხანებ. სიყვარულით ეჭუბები და მრისხანებ, აი რაც გააკეთა ქრისტემ. სინაგოგაში რომ გადმოუყარა იმ ხალხს ყველაფერი, ეს იმას ნიშნავს, რომ შენ იმ ხალხს გინდა რომ გააგებინო, გინდა კარგი გაუკეთო ხდები, ჭუდი კი, ჭუდი გულით კი არ აკეთებ amas, კარგი გულით აკეთებ. ეს ყველაბერის სამყაროს კანონზომიერებებში იწერება, განა. ამიტომ არის ენოქის წიგში რა კარგად არის ნათქვამი, ცით მეკობრებო. ბოლოჟამზე ხوارის აუბარი და იქ გამოჩდება ერთი რქიანი თხა, თხა კი არა და ძვარი. რომელიც რატო აღწერილია ერთი ძკიანი წყარი, რომელსაც ვერც ერთნი ამ დედამიწისანი ვერცერთი зала ერთად შეიკريبებიან ყოლა გაერთიანება ამ ერთ ძკიანით წყარის ძინაავდე, მაგრამ ვერცერთ ზალას ვერ ეკნება იმის ზალა უფლება რომ ამ ერთ წყარ ერთ ერთქიერქიან წყარს rame უქნას. ეხლა რატო არის მოხსენებული რქა? წყარზე რქარა შუაშია, ხო? რა არის მეგობრებო ზუსტად ის? შენი ის ხასიათი, რაც არის შენი მოუდრეკელი ხასიათი, რომელიც იბრძვის, მებრძოლია. ეს ძვარი, რომელიც ერთი ркиთი არის, ორი ркиთი არა, ერთი ркиთი იბრძვის. ხვდები? და ნახე მეორე როგორ არის აღწერილი იქ რომ ჩამოვაო, თვით მამაზეციერი ჩამოვაო, ამის გასაგებად რა უნდა ამ ამ ძვარს. და მამაზეთი ერი გამართლებს ამ ძვარს. ვერც მამაზეთი ერი ვერ თuint მამაზეთი ერიც კი ვერ ვერ დაინახავს ამ მასში. იმასო, ხინჭსო რა, ანუ საბუც რომ გა გამტყუნოს ეს ძვარი. ამიტომ არის, მეგობრებო რა, ეს ნელთვილად ძდომა არ არის არ არის ეს ქრისტიანული. ეგ არ არის ქრისტიანული ნელთვილად ძდომა. შენ გეუბნებ ამ ღმერთს, შენ თუ უსამართლობას ხედავ ყველანაირად ამ ხილს, როგორ შეიძლება ისი ამ ხილი? ზოგი ხო იძახის, რომ მაგათ એમს გავსებიო. მაგათ არ ვემსგავსები, მე შეलेस არ ვემსგავსები, მაგათ ღმერთთან დამიფაროს. მე იმ მე მგონია რომ იმ ertkhian schwarz უფრო ვემსგავსები, რომელიც თდილობს რომ გააგებინოს. ყველას ერჩის ეს სწვარი ყოველ ზენოკის ძიგის არახოთ ყოველ ერჩის ეს სწვარი ვისაც არასწორს დაინახავს ლომებს სწოვებს ჩამოთვლილია იქ წაცებელი ცხოველი ეგრი არძის ეს ერთკიანი სწვარი რომ დაჯდეს და ой რა კარგია ცხოვრება დაველოდოთ მამაზე ციერსოდის ჩამოვა კაცი ებული ვარი პიჭო კაცი ებული კოგო ხო და მეგობრებო სიყვარული გადაგworჩენს რა თუ მიჯნური ხარ შეიძლება ყველა სიყვარული ყველა სი მტერი შენთვის არ არსებო თუ მიჯნური ხარ შანსი არა შენ მტერი შეხედა რა მტერი ის წერი აგერ ამორს გამოგიგზავნი პინგეს ვერთ ისარს აგარ ახარტერი მორჩა ეხლა უკვე გიყვარვარ მტერი უნდა აა გახადო მოყვარე ჯוקერ მიიხდება ეს წორფლები ને და წორფლე წორფლები ხარ დავი იმასავქნა 타투 ვირ 타투 დავიხატო წორფლების ნე ვანა ჰამა ჩა ლოვ იუ მე ვერ აღმაჩეკე მეგობრებო წავედი ახლა მე დავიძინე მიყვარხართ ხოლმე თქვენთან საუბარი باي باي ძილნაბიზამ გისურებთ მიჯნურთან შეხვედრას. გისურებთ ყველას, ვინც ახართ მიჯნურები გępოთ თქვენ, თქვენი მიჯნურები. აი ეს მურმანის ეკალები, ეკლები გადაგიყაროთ იქით, იქეთ იქით બોქს ეგრე დაგაბოქსოთ, იქით გაიშინეთ, იქეთ გამოიშინეთ და მიიдіть თქვენთ მიჯნურთან, შეურთით მიჯნურს და იყავით ბედნიერი. როცაmodelVersion, ორსკი არა, ერთს გიპოვიან, ვერც ერთ ვერ წაგიტაცებენ, რადგან ერთნი იქნებით, მაშ ასე დაສრულდება კეთილად ჩვენი ამბავი. კერ დასრულება გაგრძელდება. აა და სამუდამოდ. ეს რო არის ხოლმე ბოლოში ლოცვაში, უკუნიディ უკუნისამდე. ეგ ეგ წარმო აი დაუფიქდით რა სამბობს რა, უკუნიディ უკუნისამდე. ესე იგი, ღმერთზე უგნებიან, შენი დიდება იყოსო, სანამ სიბნელე არ მოვა ისევ, ისევო რა, ბიჭო. რატო უნდა მოვიდეს იმენას? ზული ყოს ღმერთი უსასრულოდ. არ ჯობია ეგრე დავამთავრო ციტყვები. რამეთუ შენი არს დიდება ძალი და სופევა სამუდამოდ. უსასრულოდ. და შო რა უკუნდი უკუნისად. რა შო შე უკუნდი უკუნისად. ყველაფერი გადაგვიკეთეს რა და ჩვენც კიდე ვერ ხვდებით. Okay, let's go. წავედით მეგობრებო, წავედით. დავიძინოთ, ვიაზრონოთ, ვიფიქროთ, იმიტომ რომ ფიქრი არის ის, რაც იალდაბაოთ შეშурდა ადამიანის. ადამიანის თავი შექნილების წარმოიდგინე შექნა ადამი მეორე ადამიანთან ფიქრი შეეზო ადამიანს და შეშурდა. ფიქრი შეშурდა, ეს არის ჩვენი ყოჟირი. ვითაც აღბაგდებით იალდაბაოთზე. და საბამიდან დაოსრულებლად, და საბამიდან უსასრულობაში ამი. და უსრულებლად ხო და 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 უსრულებლადაც შეიძლება რომ ითქვას